გაბრიელ თავო შედიოდიკე ელიაში დაჭდო მარშე გეძლო. აი ეს იმდენად სული წმინდის მადლი იდგა იქ ოთახში რომ ვერ ჩდებოდი. გაბრიელი მეტყოდა: ჯულა დაჭიქი რა, ვერ ჩდები გაბრიელ, შენთან ვერ ჩდები. აი ესეთი დიდი მადლი იყო. აი ამ მადლს მაშინ ახალგაზრდან ვიყავი, ახლა კიდე ახლა კიდე მესმის სული წმინდის ძალა, მოქმედება, მაშინ ხო ეს არ ვიყავი ასე ჩახედული ამაში, მაგრამ აი მთელი სხეული ამას გრძნობდა, რომ გაბრიელთან დაჭდო არ შეიძლებოდა. ყოველთვის მაგის კელიაში იყო ეს რაღაც სხვა ძალა. აი სული წმინდის ძალა, აი ნუ ძალიან იყო, ძალიან გადაჭარბები. და ვერ ჩდებოდი. თან გაბრიელი რომ ლაპარაკობდა, საერთოდ არაფრის გაკეთება არ შეგეძლო, აი მხოლოდ უცმენდი და უყურებდი რა სიძახდა. ერთხელ პური მიუტანე ახალი, როგორ გამიფრასდა. ისე მომერიდა გაბრიელ, რა მოხდა პური რომ მოვიტანე. ხო ხედა ორცხობილა რამდენი მაგდა, რა თმიდა მე შენი ახალი პური. იმ პურს მაინც არ შეჭამდა ხოლმე. და მერე ნახა რომ ძალიან დამდუნდი, რატო აკეთებს გაბრიელი, რა კარგი ემ ახალი პურის ხრუშჩაშკები. კარგიო, დატოვეო. არაფრის მიღება არ უნდა და არაფერი იმას არ ჭირდებოდა. სულიერების მეტი არაფერი. ხშირად ვამბობ რომ მე ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვარ. მაგრამ ღმერთიდაც მეც გაძლევს, მით მეცაც მოხობს ისე, რომ ძალიან საპატრობის მიგებულო. აი დღეს გავიგეთ ახლა ჩვენ სამთავროდან მოვიბრალთ, რომ დედაომ გითხრა, რომ აი თურმე მამა გაბრიელს ჰქონდა ესეთი ბათინკები, რომლებსაც ლუშნები ჰქონდა დარჭობილი. ესე მამა გაბრიელმა ორივე მხრიდან, მარჯვნივაც და მარცხნივაც, ესე იგი და დარჭობილი ლუშნები ერთო სათათიობა ის. აი ესეთ ძილე ღალაწში იყო და უფრის სიყვარულით და ადამიანების სიყვარულით რამდენჯამეს ითმინდა და როგორც თბუნავდა თავის თავს ყველაფერში. და ჩვენ კიდევ რამდენი რამე არ ვიცით და რამდენია დაფარული. აი ესეთი დიდი მამა იყო და როგორ აღმოსმოდა ჩვენ მის მამას. რა შეკეთებდა ჩვენ მისთვის.
როგორ ბოლომდე იხარჩებოდა და თან არც გვაწუხებდა ჩვენ არაფერში. მარტო სიყვარული მეტი არაფერი. ცირერ კეთი, აი სწორჯერ რომ მივსულვარ. ისეთ მდგომარეობაში მენახია გაბრიელი. ძალიან ცუ მდგომარეობაში. ტიროდა, გოდები ტიროდა, გაბრიელ რა მოგივიდა ძმა. მაშინ ვერ გრძნობდი რაში იყო საქმე, მაგრამ იმის სიწმინდეს გრძნობდი, გაბრიელის სიწმინდეს ყოველთვის გრძნობდი, მაგრამ ვერ ხვდებოდი რაში იყო საქმე. რატო ხდებოდა ეს? და თანდათან, აი თანდათან გაიხსნა გაბრიელი ჩემს წინაშე თანდათან. პირველად არა, აი თანდათან ყოველ დღე გაბრიელი ჩემთვის არის უკვე სულ სხვა ადამიანი. ყოველ დღე იხსნება. სულ ახალი და ახალი, აი შემოდის და შემოდის, უფრო და უფრო შემოდის ადამიანში გაბრიელი თავისი ცხოვრება. ამდენ სიცოცხლეობის კიდევაც რა ქონდა კიდე რა მამა გაბრიელთან რა იყო და ძალიან ახლობელი იყო და თითქოს ეს ის ადამიანია რომელსაც ჩვენ სულ ეძებდი მთელი ცხოვრება და აი თურმე რა ახლოს ყოფილა თითქოს შენ სახარებაც ყოველთვის იცოდი და ეს წიგნი ცოცხალი ორგანიზმია საკუთარი ენა და თავის თავს თვითონ კითხულობს ეს წიგნი და არასოდეს ამთავრდება. აი რომ დავთავრდეს ყველაფერი დამთავრდება. აი მამა გაბრიელთან ეს იყო და სულ დღესასწაული იყო და სულ გამარჯვების ემი იყო მამა გაბრიელს გულით ყოფნა. აი თვითონ სასოფელი იყო და გაბრიელთან ყოფნა იყო ბედნიერება. დაკი გროვდებოდა ამდენი დარდი ახალგაზრდობაში, ახლა არაფრის დარდი არ აქვს. შენ რომ მიხვიდოდი და გადაუხსნიდი გულს, როგორც დამშვიდებოდი. ბაგად გაბრიელთან ყოფნა იყო საოცრი. და სულ გინდო საოცრი დაჩოქილი ყოფილიყავი. სულ დაჩოქილი გინდო და ყოფილიყავი მის გვერდზე. არ შეგეძლო მის გვერდზე. არ შეგეძლო მის გარეშე ყოფნა ამ წუთი. არ მინდოდა სიცოცხლე მამა გაბრიელის გარეშე. ყველაფერი დამთავრდებოდა ჩემთვის თუ მამა გაბრიელი არ იქნებოდა. მისი ეს სალოსობა და ის მათ გოგოთაც გავდა იცი და გამგეცდიდი სახარებას და გამგეცდიდი ქრისტეს გოგოთას. აი ესე იყო ის პერიოდი როცა ასმა და მაშინ მეგონა რომ აი რომ არ მიმეტარა მისთვის ღვინო და დაიქცეოდა ქვეყანა. ეხლა ამ გადმოსახედიდან ცოტა გაზეთ ვაშავები მეტი ყოფა ქრისტე გავწილენე ამით აი ყვაფეს ხო მე გავიმეტე ჩვენთვის მოცხოვრები და რა თქმა უნდა мама გავწილენე მაგრამ აი мама გავწილენე ამ ჩვენთვის მატარებდი იყო დგომი ადამიანი იყო ჩვენთვის ჩვენთვისთან დგომი იყო мама გავწილენე და ქრისტესთან დგომი ადამიანი იყო და შენს ყოველთვის გეხვეწებოდა რომ ეს მისი მძიმე ჯვარი გეზიდა და დახმარებოდი მაცხოვარს ჯვრის დარებაში. ამიტომ იყო ქეთი რომ გაბრიელთან დღე და ღამე ხალხი მოდიოდა. დედა ჩემი ვერ უგებდა. შეაწუხეს ჩემი შვილი როგორ შეიძლება კარებთან დადგებოდა და ეკითხებოდა რატომ მოხვედი, რა გინდა გაბრიელს? კაპლანის კალი დაარქვეთ გაბრიელმა დედა ჩემთან. არ უშვებდა. ძალიან ბევრი ხალხი მოდიოდა, დღე და ღამე, დღე და ღამე. და დედა ჩემი განიცდიდა ამას. სულიერ შვებას გრძნობდნენ გაბრიელში. და დიდმა მამაოც გრძნობდნენ. გარდაცვალებამდე რამოდენიმე ხნით ადრე, როცა დედა მინახულა შვილი, მამა გაბრიელი, რა იყო გაბრიელი, შენ სხვა შეგეძლო სხვებივით გეცხოვრაო. ისე რომ დაიტანჯეთ. ეს ყველაზე ცნობილი შემეძლო. გაბრიელი უფრო თავიდანვე პატარობიდანვე ჩაკეტილში იყო. ჩვენთან არ ჭამდა საჭმელს. არ შეჭამდა ხოლმე. უკვე მიჩვეული ვიყავი. მე კი ჭამდა, მე ნახავდით რომ ხოლმე საჭმელი ნაჭამია და 18 წლის ბიჭს როგორ მიუხვდებოდი რომ ის საჭმელს არ აჭამს. მაგაც როგორ მიხვდებოდი ხო? ვერ მოხდებოდი მაგას.
ამიტომ შეიძლება ცალკე ჭამდა, ვითომ ჭამდა. Ну, ბევრი არის დაფარული, გაბრიელში ძალიან ბევრია დაფარული. Აი, ყველაფერი ხო ეხლა ჩნდება, ამდენი სასწაულები რუსეთში. Თაყვანს სცემენ გაბრიელს, ძალიან უყვარ. Რუსეთში რომ ნახე, როგორ უკითხავენ გაბრიელს, დაუჩდომელს. Ну, ყველა ასე, აი, დაჩოქილია და ასე. უხახადებს გაბრიელს და ყველა გაყვებს. ჩამეხვეოდი, იცით რა, ჩამეხუტებოდი, მაგრამ მეგაც არ უყვარდა. ჩახუტებაც არ უყვარდა. აი, რომ მივდიოდი გაბრიელმა კურთხე, მაკურთხამდე მეტე მინდოდა ჩამეხუტა. გაბრაზდებოდა, ჩახუტვა არ უყვარდა. ეს არ არის საჭირო, მეტის მეტი არ არის საჭირო.